რომ პარკების სკვერები აუცილებელია მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით მოხუცებისთვის, რომ საღამოობით სუფთა ჰაერი ჩაყლაპონ და აუცილებელია ბავშვებისთვისაც, ზოგადად გამწვანების მომხრევად. ახალგაზრდები ისვენებენ, მოხუცები იჟდებიან ხოლმე, ისვენებენ, ჩულბავშვებიანები ისვენებენ ხოლმე და რა ვიცი, კარგი იქნება თუ იქნება ეს პარკი. ყველასთვის კარგი იქნება, მე მგონი. საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ზოგადად ყველა ქალაქისთვის, იმიტომ რომ ერთგვარი დასასვენებელი საშუალებაა. და დროის გასატარებლადაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ცუდია, როცა გამწვანების მაგივრად პირიქით ჭრიან ამ გზას და მანქანებისთვის მანქანებს სადგომს აკეთებენ, მოკლედ ეს ძალიან ცუდია. კაი პარკია, ცოტა ისტორიულია და პატარა მიხედვა უნდა და ყველაფერი კარგად იქნება, ცოტას თუ მიხედავენ, კაი იქნება. ამ პარკში ზოგადად ახალგაზრდები ძალიან ხშირადაა და მეც საკმაოდ ხშირად ვიმყოფები და ძალიან მნიშვნელოვანია ყველანაირად, იმიტომ რომ ანუ ბავშვების შეკრების ადგილია და კარგი იქნება თუ მეტ ყურადღებას მიაქცევენ და დასუფთავების მხრივ იქნება უფრო დიდი ყურადღება გადატანილი. ჟო პარში გზის გაჭრა საერთოდ დაუშვებელია. ბავშვები დადის გზა, ისეც საკმარისი არის მგონი შემოვლითიც და ისეც. მე ვფიქრობ, რომ ანუ არ უნდა ესე თქვა ნადგურდებოდეს ესეთი პარკები და შესვენებელი ადგილები, სადაც ახალგაზრდებს შეეძლებათ, რომ ანუ თავის დრო გაატარონ. საერთოდ მეთქი, წინააღმდეგი ვარ პარკის გამწვანების, გაჩანაგების და გაფუჭების. ჯერ არიციან რა რაკეთდება ახან. ხო და დავანებოთ ამ ხალხს თავი და ნახე რამდენი რამე გაკეთდეს. ხელისუფლებამ დაიცადოს, რომ პარკში ხალხის არ ყოფნის გამო პარკი კი არ უნდა გაჭრას, არამედ მოიზიდოს საზოგადოება სკვერებსა თუ პარკებში. პარკში მანქანის გზა ნამდვილად ახანე საკმარისად არის, მანქანის გზა იქედან აქედან მიდის და ახანე შუაში რასაჭირო არის მანქანის გზა. ნამდვილად ეს არის დასასვენებელი პარკი და იქ ისედაც გამონაბოლქვი და მით ჰაერი მოწამლულია და კიდე ბავშვების დასასვენებელია და მოხუცების და ყველა. გასაკეთებელი ბევრია ჩემოგარგო, მაგრამ ერთი რამ არის, ხალხი გაჭირებულია. რა ვიცი, დანარჩენი ახლა. ხო. მე მიმაჩნია, რომ უნდა იყოს, არა მარტო უნდა იყოს, უნდა მოხდეს ამის ზოგადად განახლება რამ ხრე უკეთესობისკენ და არა სიტყვაზე გზების გაყვანით და სხვა რამით. კარგი პარკია, ძალიან მომეწონებოდა, ძალიან გამიხარდებოდა. გასართობი საშუალება რა იყოს აქ ბავშვებისთვის, ხანმისაწვდომი იქნებოდა უფრო. ჩვენ გვეკითხება მას, მაგ ბეგის კითხეთ სიორიძეს.